ხდება ისი პარიდან მაია ჭაფუძე რომელსაც მიესალმებით კიდევ ერთხელ დილამშვიდობის დილამშვიდობისა მოგესალმებით დღეიდან 10 მარტის ჩათვლით ისი პარიში საგაზაფხულო ფასდაკლება სამდარ 8 მარტს კი აქ მოსული ქალბატონები და არ მხოლოდ ქალბატონები საჩუქრებს მიიღებენ აქ წარმოდგენილია ამ დღეზე საჩუქრების კასკადი როგორც ხედავთ მსოფლიო წამყვანი ბრენდებისგან და ერთ-ერთი საჩუქარი გახლავთ ეს Colgate მალინის ფერი ჟოლოს ფერი უკაცრავად რომელიც ასე მომხიბლავად გამოიყურება და შეგვით იმალება ისი პარის პიარ მენეჯერი ხატია შამკია დილამშვიდობის კიდევ ერთხელ მივხედავთ იმისა რომ არც წვიმს და არც აპირებს წვიმას, იმიტომ რომ უკვე გაზაფხული მოდის. მე მინდა ვთქვა რომ შენ ისე ძალიან გინდა რომ ეს ფასდაკლება დაიწყოს, ნუ დღეს არა, მაგრამ ხვალი და ნამდვილად არის ფასდაკლება. ესე იგი ყველა როგორც ყველა ქალბატონი, სულ მოუთქმელად ველით გაზაფხულის დადგომას და 1 მარტიდან 10 მარტის ჩათვლით ისი პარის ყველა მაღაზიაში იქნება განსაკუთრებული ფასდაკლება. ჩვენ კიდევ სიურპრიზები გვაქვს მომხმარებლისთვის და ესე წინასწარ ვერ გავაჟღერე, მაგრამ ვიტყვი, გავცემ ინფორმაციას, რომელსაც პირველი რუსთავიორის მაყურებელი შეიტყობს, რომ თითოეულ ბრენდს კიდევ განსაკუთრებული ფასდაკლება ექნება ყოველ დღე და ეს ბრენდები შეიცვლება და რაღაცა არა რეალური შეთავაზებები იქნება. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეებია, ხოლო 3 მარტს ქალბატონების დედების დღეს და წინასწარულოცა ყველა დედას დედების დღეს და 8 მარტს ფასდაკლებასთან ერთად აი ეს არაჩვეულებრივი საჩუქრებიდან გადაეცემა საჩუქარი მომხმარებელ შენაძენზე. ხოლო რაც შეეხება უშუალოდ 8 მარტს ყოველ მერვე მომხმარებელს გარდა თქვა საჩუქრისა კიდევ განსაკუთრებული საჩუქარი ეკუთვნის ძვირფასი, ანუ ჩვენ გვაქვს სპეციალური პროგრამა, ეს არ იქნება მაღაზიაში მერვე, ეს იქნება ქსელში მერვე, იმისთვის რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი გავახაროთ და გავაბედნიეროთ და ყოველი მერვე არავინ არის ის რომ მაღაზიაში იქნება და ძალიან ხშირად სტატისტიკაც ესეთი გვაქვს რომ ყოველ წელს რა თქმა უნდა ყოველი მერვე უფრო ხშირი და ხშირი ხდება, რაც იმას მიუთითებს რომ ისი პარის ერთგული მომხმარებელი ყავს და დიდი მადლობა ამისთვის. ისე რომ ჩვენ საყვარელი დედა თუ საყვარელი ქალბატონი, რომელსაც 8 მარტს საჩუქარს მივართმევთ, შეგვიძლიათ ნახეთ ასეთ გულებიან ისი პარის სპეციალურ შეფუთვას. სპეციალური შეფუთვა გვაქვს ასეთი სამ ფორმის, რა თქმა უნდა გვაქვს ისევე ჩვენი ჩვეულებრივი შეფუთვაც თეთრ შავფერებში, რომელიც რებრენდინგის შედეგად მივიღეთ, თუმცა არიან განსაკუთრებით მომხმარებლები, რომელსაც ვწურთ რომ წითელი შეფუთვა იყოს ისეთი, როგორიც გაზაფხულია ლამაზ ფერი. და გაზაფხულო საგაზაფხულო სურნელს გვთავაზობს სისლი, რომელიც ამ სეზონზე დარწმუნებული ვარ ერთ-ერთი მოთხოვნადი სურნელი იქნება. ვარდის ყვავილებისგან საოცარი სურნელი მიიღო. შეხოთაშორის ერთ საიდუმლოსაც გავცემდა ვიტყვი რომ იმდენად შთამბეჭდავი იყო სისლეის ახალი სუნამო იზია რომ ინსპირაცია სწორედ ჩვენი ვიტრინებისა წამოვიდა ამ ახალი სუნამოდან. ეს არის არაჩვეულებრივი არომატი რომლის ინსპირაციაც გახლავთ ყველასათვის საყვარელი ავტორი ანტუან დე სენტ-ეგზიუპერი და მისი უკვდავი ნაწარმოები პატარა უფლისწული. რა თქმა უნდა იზიას მთავარი ინგრედიენტი ეს გახლავთ მანათობელი ვარდი რომელიც სისლეის მფლობელის ქალბატონ იზაბელ ორნანოს სასახლის ბაღის ვარდია. ეს აერთიანებს პოლონეთის და საფრანგეთის სასახლის ბაღის ვარდებს. ეს არის მართლაც უნიკალური ინგრედიენტთა თანხვედრა, მანათობელი ვარდი რომელიც მუსკუს და ქარვას აერთიანებს ერთობლივად. ასევე გვაქვს კავალიში სიახლე. ეს სიახლე განსაკუთრებით იმ ქალბატონებისთვის ვისაც ძალიან უყვარს ზღვა, ვისაც ძალიან უყვარს იტალიური ტემპერამენტი, იმიტომ რომ რობერტო კავალი იცით რომ იტალიელი და არაჩვეულებრივი კრეატიული დიზაინერია. დიდი მადლობა დაგემშვიდობები იმისათვის რომ მომდენო საათში კიდევ ერთხელ შევეხმიანოთ ჩვენს მაყურებელს და კიდევ ერთხელ ვაცნობოთ ისი პარის სიახლეები, დამატებითი ინფორმაცია შეგიძლიათ მიიღოთ ეკრანზე ამონათებული ნომრიდან და ისი პარის Facebook გვერდიდან. მე გემშვიდობებით ზუსტად 1 საათში კიდევ ერთხელ შემოგიერთდებით ისი პარიდან და კიდევ ბევრი სიახლე.